უკრაინაში მომიტინგეები და ძალოვანები რამდენიმე საათით დაპირისპირებას წყვეტენ. შეტაკებების აღამოს 8 საათემდე ვიტალი კლიჩკოს ინიციატივით შეჩერდა ინფორმაციას უკრაინული მედია აბრწელებს. დაწყებული შეტაკებების შედეგად გარდაცვლილთა რიცხვი 5-მდე გაიზარდა. გავრცელებული ინფორმაციით მოსახლეობას ხელი შეზღუდულად მიუწვდება ინტერნეტზე. უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს ბათუმში მცხოვრები უკრაინელები ეხმაურებიან. ალექსანდრე იანოვსკი ერთ-ერთია, რომელიც სამშობლოში განვითარებულ მოვლენებს თვალს ბათუმიდან ადევნებს. ალექსანდრე ამბობს, რომ უკრაინელი ხალხი არა რადიკალებისა და კლიჩკოსათვის, არამედ უკრაინის თავისუფლებისათვის იბრძვის. უკრაინელი ერი იანუკოვიჩის გადადგომას მილიარდობით ფულის მითვისებისათვის ითხოვს. მას პროცესის გაჭიანურებისა და კიდევ უფრო დაძაბვის შიში აქვს. იანოვსკი ქართული საზოგადოების მხარდაჭერით უკმაყოფილოა და ბათუმელებს თხოვს მორალური მხარდაჭერა გააძლიერონ. პროცესების მშვიდობიანი გზით დასრულებას ურს უკრაინის დიასპორის წარმომადგენლობას ბათუმში. ნატალია მიროშნიჩენკო მოუწოდებს უკრაინელ დედებს შვილები შეაჩერონ. პრეზიდენტ იანუკოვიჩს კი მშვიდობიანი მოლაპარაკებების დაწყებას ურჩევს. ჩვენ არა კონკრეტული ადამიანებისთვის, არამედ უკრაინის თავისუფლებისთვის ვიბრძვით. მართველი გუნდის წასვლა იმ უსამართლობისა და ქურდობებისთვის გვინდა, რასაც იანუკოვიჩის მოსვლის დღიდან აქვს ადგილი. იანუკოვიჩ ზურგს რუსეთი უმაგრებს, ამიტომაც ვშიშობ, რომ პროცესი გაიწელება. ვთხოვ ქართველებს უფრო მეტად დაგვიდნენ მხარში და მორალური მხარდაჭერა გააძლიერონ. მთელი სამი წლის განმავლობაში ვემზადებოდით ევროსივრცეში შეღწევისათვის, მაგრამ ჩვენმა პრეზიდენტმა რუსეთი ამჯობინა, რასაც ვერ შევეგუებით. ხელისუფლება უკრაინელი ხალხის ხმას არის მდგომარეობამდე. ვიდრე ამ სიტუაციამდე მივიდოდით, ვფიქრობდი მშვიდობიანად გადაწყდებოდა ყველაფერი. დღეს კი ვთხოვ უკრაინელ დედებს, შეაჩერონ და უარი ათქმევინონ მათ შვილებს სისხლის ღურაზე. ჩვენს პრეზიდენტს კი ვთხოვ ხალხთან მშვიდობიანი მოლაპარაკებები დაიწყოს.